ინიციატივა ჯერ საქართველო მალე პოლიტიკურ პარტიად გადაიქმნება. მოძრაობის წარმომადგენლებმა და მხარდამჭერებმა მორიგი შეხვედრა გამართეს, სადაც სამომავლო გეგმებზე ილაპარაკეს. როგორც ცნობილია, უახლოეს მომავალში გაიმართება ყრილობაც. ჩვენმა ჯგუფმა გარკვეული გზა განვლო. ვფიქრობ, რომ ბრენდი ჯერ საქართველო დღეს საკმაოდ კეთილხმოვანი არის, ყოველ შემთხვევაში კრიტიკულად და სწარად მოაზროვნე ნაწილში ჩვენი მოსახლეობის. ამიტომ რა თქმა უნდა პრეტენზია გვაქვს, რომ უკვე პოლიტიკური პარტიული სტატუსის მოპოვებით მეტი აქტიური როლი ვითამაშოთ ქვეყნის საზოგადოებრივ პროცესებში. ჩვენი მთავარი გზავნილი არის, რომ საქართველოს ჯერია ჩამოვაყალიბოთ ძლიერი სახელმწიფო, აღვადგინოთ ჩვენი საგარეო პრიორიტეტები და სწორი საგარეო პოლიტიკა, შევცვალოთ ეკონომიკური მდგომარეობა, რომელიც მიგვიყვანს იქამდე, რომ აღმოვფხვრით სიღარიბეს და რიგითი ქართველის ცხოვრების ხარისხი იქნება ამაღლებული და არა იმ ვითარებაში, რომელშიც დღეს არის. შესაბამისად, ამ და სხვა მრავალი მიზნისთვის ჩვენ ვთავაზობთ საზოგადოებას გაერთიანებას და პრაქტიკულად ახალი ტიპის პოლიტიკას.